მოგესალმებით, ეთერში ამთავარი 12-ზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. Სისხლიანი გარჩევა ვაზის უბანში, ბაბუას და შვილიშვილს სავარაუდოდ 4 ტყვია ესროლეს. შემთხვევა პოლიციის განყოფილების შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე დღის 5 საათზე მოხდა. თვითმხილველები ყვებიან, რომ კონფლიქტი თავდაპირველად ახალგაზრდებს შორის დაიწყო, ბაბუამ დაპირისპირებული მხარეების გაშველება სცადა, შეერაღებულმა თავდამსხმელმა კი ბაბუა და შვილიშვილს ცეცხლი გაუხსნა. რა მოხდა ვაზის უბანში, ვინ არიან თავდამსხმელები და არიან თუ არა ისინი დაკავებულები? ირაკლი ბახტაძე ჩაგვერთვება დეტალებით პირდაპირ ეთერში. გისმენთ ირაკლი. Რა გახდა ახალგაზრდა მამაკაცებს შორის დაპირისპირების მიზეზი ჯერჯერობით არის უცნობი. სწორედ საგამოძიებო უწყებამ უნდა გასცეს ამ მთავარ კითხვას პასუხი, რატომ ესროლა ახალგაზრდა მამაკაცმა პოლიციის მიმდებარე პერიმეტრზე შვილიშვილს და ბაბუას ცეცხლსასროლი იარაღიდან 4 ტყვია. რაც შეეხება უშუალოდ შემთხვევა გუშინ 5 საათზე პოლიციის მიმდებარე პერიმეტრზე მოხდა. როგორც ადგილობრივები ჩვენთან საუბარში ამბობენ, დაპირისპირება თავდაპირველად ახალგაზრდა მამაკაცებს შორის დაიწყო. ამის შემდგომ კი დაპირისპირებაში მყოფი ერთ-ერთი პირის ბაბუა ჩაერთო ამ საქმეში იმისათვის, რომ განემუხტა სიტუაცია, რა დროსაც შეიარაღებულმა პირმა ბაბუასა და შვილიშვილს ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე ისროლა. როგორც ვრცელდება ინფორმაცია, დაჭრილია 25 წლამდე მამაკაცი და შუახნის მამაკაცი, რომლებიც კლინიკაში მალევე გადაიყვანეს. არსებული ინფორმაციით, მათ ჭრილობები აქვთ მიყენებული ფეხისა და ხელის არეშე, მათ ჯანმრთელობის მდგომარეობას ამ ეტაპზე საფრთხე არ ემუხვება. ადგილობრივები ამბობენ იმასაც, რომ პოლიცია შემთხვევის ადგილზე მალევე გამოჩნდა, რადგან როგორც გითხარით, სისხლიანი დაპირისპირება პოლიციის მიმდებარე პერიმეტრზე მოხდა. სამართალდამცველებმა მიმდებარე პერიმეტრიდან ამოიღეს სამეთვალყურეო კამერები, მოხდა მიმდებარე პერიმეტრის დასურათება და ამის შემდგომ რამდენიმე საათში სამართალდამცველებმა დააკავეს ის პირი, რომელმაც ცეცხლსასროლი იარაღით შვილიშვილს და ბაბუას რამდენჯერმე ესროლა. რა გახდა დაპირისპირების მიზეზი ჯერჯერობით არის უცნობი. ადგილობრივები ამბობენ იმასაც, რომ დაჭრილი პირები არ არიან აქ მცხოვრები და მათთვის უცნობია, თუ რა გახდა დაპირისპირების მიზეზი ახალგაზრდა მამაკაცებს შორის. ხო, რაღაცა დაჭრილი მოხდა. კი ბატონო, ვინ არის დაჭრილი? ხო, არც რა დროს მოხდა დაახლოებით? არ ვიცი, ესე 5 საათისთვის იყო. დღის 5 საათზე? ხო. კი ბატონო, რამდენი ადამიანია დაჭრილი? ხო, არის 2 ადამიანი. ვინ არიან ერთმანეთის ეს ადამიანები? მგონი ანუ ბაბუა და შვილიშვილი და მეზობელი იყო, ვინც დაჭრა. ეგ არ ვიცი. აქამდე დაპირისპირება მოხდა? არ ვიცი, მე მგონი. აბა ეს ტყუილა თუ არა, ესე. აქ ცხოვრობენ ამ კორპუსში? არა. ხოლმე ჩაუსაბდაო ეს კვალიო ყოსან რაღაც. არა, ყველაფერი კამერებიც იყო და რა ვიცი. ადგილზევე დააკავეს ის მამაკაცი? არა. დაჭრილი წაიყვანეს, გადაიყვანეს სასახლეში. ხო, არიცი როგორ არის ჯანმრთელობის მდგომარეობა მათ? არ ვიცი. ხო, არიცნობით ამ ადამიანებს, სან გასროლის მომენტს თუ გაიგეთ? ა გასროლის მომენტ გავიგე. გავიგეთ, მაგრამ ვინ არიან არის? დაახლოებით რომელი საათი იყო? მარგიღებენ. აი, რამდენი ადამიანია დაჭრილი? არა, არა, საღამოში. რამდენი ადამიანია დაჭრილი? მე არ ვიცი. პოლიციელები იყვნენ ალბათ ადგილზე, ხო? კი, კი, სასეისმო. დაკავებულები არიან? არიან. მომხდართან დაკავშირებით ჩინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 120 მოხლით დაიწყო, რაც სხეულის მსუბუქ დაზიანებას გულისხმობს. როგორც გითხარით, მომხდარიდან რამდენიმე საათში ჩინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა შეიარაღებული პირი დააკავეს. ახლა ის დროებითი მოთავსების იზოლატორში ბრალის ოფიციალურ წარდგენას ელოდება. მადლობა ირაკლი, ეს ირაკლი ბახტაძე იყო. თანაინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელის სკანდალური საქმე და ბიძინა ივანიშვილის ადვოკატის პირველი ოფიციალური განცხადება. თეიმურაზ წიქვაძე ამტკიცებს, რომ სისხლის სამართლებრივი დევნის დაკავშირება გიორგი ბაჩიაშვილის პოლიტიკურ შეხედულებებთან უსაფუძვლო ბრალდება. ადვოკატი ამბობს, რომ მათ არ უკვირთ ბრალდებულის ეს ტაქტიკა. ვრცელ წერილში წიქვაძე დეტალურად იხსენებს, როგორ მოხდა ბაჩიაშვილი თანაინვესტირების ფონდში ხელმძღვანელის პოზიციაზე, როგორ ლობირებდა მას ივანიშვილი და როგორ მოხდა ბაჩიაშვილის მიერ შეთავაზებული ბიტკოინების თემი დაინტერესება. ადვოკატი გამოთქვამს ვარაუდს, რომ ბაჩიაშვილმა მარტის საწინააღმდეგოდ მითვისებულ კრიპტოვალუტას იყენებს ბირჟის ყოველდღიური საქმიანობისთვის. ნანი სისვაძე მუშაობს თემაზე და ის ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ნანი.
ხედი საკვადო ვრცელი წერილი გამოაქვეყნა ბიძინა ივანიშვილის აპირატმა ადვოკატმა თეიმურაზა წიქვაძემ და საუბარი არის დეტალურად იმ ფაქტებთან დაკავშირებით თუ როგორ მოიპოვა გიორგი ბაჩიაშვილმა ოლიგარქის ნდობა თუ რომელი წლიდან არის ის ოლიგარქის ბიზნესში ჩართული და როგორ მოახერხა მან რომ დაერწმუნებინა ოლიგარქი სწორედ კრიპტოვალუტაში კონკრეტულად კი ბიტკოინში დაებანდებინა საკმაოდ სოლიდური თანხა და საუბარი არის 5 მილიონ ამერიკულ დოლარზე თუმცა ეს ყველაფერი არ არის ვინაიდან საკმაოდ ვრცელი წერილის წაკითხვისას ჩნდება განცდა რომ შესაძლებელია გიორგი ბაჩიაშვილს ბრალი უფრო დაუმძიმდეს და არ მხოლოდ კრიპტოვალუტაზე დავებოდეს უკვე ოლიგარქი გიორგი ბაჩიაშვილს და კრიპტოვალუტის მოპარვას მისთვის არამედ კონკრეტულად ჰესი არის საუბარი განცხადებაში და იმაზე რომ სწორედ ამ პროექტი დაინტერესა ბიძინა ივანიშვილი გიორგი ბაჩიაშვილმა და აღმოჩნდა ეს პროექტი საკმაოდ წამგებიანი რაც შეეხება თავად არსებულ ბრალდებას 5 მილიონი დოლარი როგორც ჩანს ბიძინა ივანიშვილმა მართლაც ჩადო ბიტკოინებში თუმცა ამ წერილშივე ირკვევა რომ სწორედ ეს 5 მილიონი დოლარი სესხის სახით იყო გაცემული და ეს უკვე წლების შემდგომ გიორგი ბაჩიაშვილმა ქართულ ფონდს ბიძინა ივანიშვილს დაუბრუნა და მეტიც საუბარი არის იმაზე რომ დაახლოებით 550000 დოლარამდე ამერიკული დოლარი მოგების სახით უკვე ნატალია ხაინდრავას გადასცა გიორგი ბაჩიაშვილმა. აქ ამ ყოლაფრის გათვალისწინებით ისმის კითხვა თუ კონკრეტულად რას ედავება მაშინ ბიძინა ივანიშვილი გიორგი ბაჩიაშვილს იმ შემთხვევაში როდესაც ამავე წერილში საუბარი არის რომ ამ კონკრეტული თანხის დაბრუნება უკვე მოხდა. თუმცა ოლიგარქს როგორც ჩანს ეჭვები გაუჩინა სწორედ იმ ფაქტმა რომ მას შემდგომ რაც ეს თანხა გიორგი ბაჩიაშვილმა დააბრუნა მოულოდნელად მისი გამდიდრება დაიწყო უძრავი ქონება შეიძინა მან არაერთი და შესაბამისად ბიძინა ივანიშვილს გაუჩნდა ეჭვი ხომ არ პარავდა მისი ნდობით აღჭურვილი პირი გიორგი ბაჩიაშვილი მას კონკრეტულ თანხებს და სწორედ აქედან გამომდინარე შეისწავლა უკვე მტკვარი ჰესის საქმიანობაც. ჩვენ ახლა შეგვიძლია საკმაოდ ვრცელი წერილიდან მნიშვნელოვანი დეტალი ამონარიდი მოვისმინოთ თუ კონკრეტულად რაზე საუბრობს ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი თეიმურა საქაძე ვრცელ წერილში. დაინტერესდა ბიძინა ივანიშვილი გიორგი ბაჩიაშვილის მიერ ბიტკოინების მაინინგთან დაკავშირებით მიწოდებული ინფორმაციის სისწორით და მოახდინა საკითხის გვიანი რევიზია შესწავლა. არსებული ეჭვები გააღრმავა იმ გარემოებამ, რომ გიორგი ბაჩიაშვილის მის მიერ დაფუძნებული საწარმოების და მისი ოჯახის წევრების მიერ 2015 წლის შემდგომ შეძენილია ათეულობით უძრავ მოძრავი ქონება, როგორც საქართველოში, ასევე ჩემი მარწმუნებლის ინფორმაციის საზღვარგარეთაც, რაც დაზარალებულის მხარის პოზიციით აშკარა შეუსაბამობაშია გიორგი ბაჩიაშვილის ფაქტობრივ შემოსავლებთან. როგორც ზემოთ აღინიშნა, გიორგი ბაჩიაშვილი მრავალი წლის განმავლობაში დასაქმებული იყო ფაქტიურად მხოლოდ ჩემი მარწმუნებლის კუთვნილ სტრუქტურებში და მისი ძირითადი შემოსავლის გენერირება სწორედ აქ ხდებოდა. ამბნად აღწერილი ფაქტობრივი გარემოებების გათვალისწინებით ლოგიკურია ჩემი მარწმუნებლის ვარაუდი, რომ გიორგი ბაჩიაშვილმა შესაბამისი ქონება მოიპოვა სწორედ მითვისებული ბიტკოინების რეალიზაციის შედეგად მიღებული ფულადი თანხებით. ასევე შესაძლოა მტკვარი ჰესის მშენებლობის პროცესში მარცხაწინააღმდეგოდ მითვისებული დიდი ოდენობით ფულადი თანხებით. შესაძლებელია თუ არა რომ ვიხილოთ გიორგი ბაჩიაშვილის წინააღმდეგ ბრალის დამძიმება ჩვენ ამ შეკითხვებით თეიმურას წიქვაძეს დილიდან უკავშირდებით თუმცა მან მხოლოდ რამდენიმე წუთის წინ დაგვიდა სტორა რომ მეტ დეტალს ამ საკითხთან დაკავშირებით არისაუბრებს რაც შეეხება თავას გიორგი ბაჩიაშვილის უფლებამდამცველებს ისინი ამბობენ რომ დღის განმავლობაში შესაძლებელია საპასუხო განცხადება ვიხილოთ თუ როგორ განვითარდება ამ მოვლენის და ამ საკითხის ირგვლივ მოვლენები ჩვენ ბუნებრივ მაყურებელს შემდეგ გამოშვებებში მოუყვებით. მადლობა ნანი სისვაძე საუბრობ და პირდაპირ ეთერში. ხელისუფლებისა და ძალადობრივი დაჯგუფებების შეთანხმებული ოპერაცია ასეთია შეფასებები, რომელიც 8 ივლისს ჩაშლილ პრაიდ ფესტივალს მოყვა. ოპოზიცია განვითარებულ პროცესებზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. დარწმუნებულები არიან, რომ გომელაურის უწყებამ პროპორციული ძალა განგებ არ გამოიყენა. შინაგან საქმეთა სამინისტროსთან სამართლებრივ დავა გეგმავენ თბილისი პრაიდის წევრებიც. ორგანიზატორებმა, რომლებმაც თავდასხმის გამო საბოლოოდ ჩაშალეს ფესტივალი, საკუთარ ოფისში მისვლისგანაც შეიკავეს თავი. თბილისი პრაიდის ორგანიზატორები ამბობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელიც მათ უსაფრთხოების გარანტიებს 8 ივლისამდე კარგახნით ადრე აძლევდა, ბევრ კითხვაზე პასუხი უნდა გაქცეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ეფექტური რეაგირებისკენ მოუწოდებენ Open Air-ის წარმომადგენლებიც ლისი ვანდერლენდის ტერიტორიაზე არსებული ინვენტარის დიდი ნაწილი
სწორედ მათ საკუთრებაშია, რომლებიც მოძალადე მადარბიეს. გუგა მაისურაძე ისაუბრებს ამ თემაზე, გისმენთ გუგა. კომელაურის უწყება ახალ სკანდალში გაეხვა და თბილისი პრაიდის ორგანიზაცია თბილისი პრაიდის წარმომადგენლები აანონსებენ, რომ ისინი წავლენ სასამართლოში და უჩივლებენ კომელაურის უწყებას, რადგან ისინი თვლიან, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც მათ 8 ივლისს დაცვის გარანტიებს აძლევდა, რეალურად მათ ატყობდა და რეალურად მათ ორკებთან, პრორუს ზიზღის ჯგუფებთან ერთად დაგეგმეს სპეცოპერაცია თბილისი პრაიდის წინააღმდეგ და სწორედ ამასთან დაკავშირებით ორგანიზაცია გეგმავს, რომ სასამართლოში უჩივლოს კომელაურის უწყებას. ამის გარდა ლისი ვონდერლენდის ტერიტორიის მფლობელი, თბილისი ოუფენ აირის მუსიკალური ფესტივალის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ძალადობრივი ჯგუფების ტერიტორიაზე შეჭრის შემდეგ დაზიანდა მათი ტექნიკა და ისინი ზარალის ანაზღაურებას ითხოვენ, თუმცა ამ დრომდე შესაბამისი უწყებები მათ არ გამოხმაურებიან. Თბილისი პრაიდი და ის ადამიანები, ვინც პრაიდის ფესტივალზე დავზარალდით, ვაპირებთ, რომ ვუჩივლოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რადგან ჩვენი ღრმარწმენით ადგილი ქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ალტიფო შორის წინასწარ დაგეგმილ კოორდინირებულ ოპერაციას. ეს ყველაფერი ის, რომ ჩვენ გაგვწირავდნენ, ჩვენ სიცოცხლეს შევქმნიდნენ და ჯანმრთელობას საფრთხეს, ეს იყო წინასწარ მოფიქრებული. წავალთ სასამართლოში და ამოვწურავთ ყველა ინსტანციას იმისთვის, რომ ვიპოვოთ სამართალი და თუ სამწუხაროდ სამართალს ჩვენს ქვეყანაში ვერ ვიპოვით, აუცილებლად გავაგრძელებთ დავას სტრასბურგის სასამართლოში, ევროსასამართლოში, რომელიც დარწმუნებული ვარ ობიექტურად შეხედავს იმ რეალობას, რაც 8 ივლისს ჰქონდა სახეზე. პრაიდისგანაც წაიროს ეგ ცალკეა და ჩვენ იქ გვაქვს განთავსებული სხვადასხვა ინფრასტრუქტურა, საწყობები, სტუდია და სხვადასხვა და გატეხილია რამდენიმე მათგანი, შევარდა ეს რბო და რაღაცები მოიპარეს. ანუ მარტო აქვია იოგამატები და კოკაკოლები არ მოუპარიათ, ცოტა უფრო ხელშესახები რაღაცებიც გაიტანეს, როგორც კი შანსი მიეცათ. ის მიერ არის ეს ყველაფერი წახალისებული, არც ამას ჭირდება დიდი მარჩიელობა, ჩვენ ადგილზე ვეთხოვთ სამართალდაცვებს დახმარება და ნუ დიდი არაფრით არ დაგვეხმარენ. შეიძლება ითქვას, რომ 8 ივლისს განვითარებული მოვლენები მსოფლიოს ყურადღების ქვეშ მოხვდა. შერას გასრი საფრანგეთის ელჩი ტვიტერზე გამოეხმაურა მომხდარს და ის მოუწოდებს შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ პასუხისგებაში მისცენ ყველა პირი და დაიცვან გამოხატვისა და მანიფესტაციის უფლება. თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ მომხდარი ძალადობის სერიების შემდეგ მხოლოდ ორი პირი დააკავა, რაც შეეხება დასავლურ მედიას. დასავლური მედია, დოიჩე ველე, გარდიანი, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები ეხმაურებიან მომხდარს. ულტრამემარჯვენე პრორუსული დაჯგუფებები, ასეთი სტატიები გვხვდება პრესაში, ისინი პირდაპირ წერენ იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო კავშირშია მომხდარ დანაშაულებთან. შოკირებული ვარ, რომ პრაიდის ფესტივალის გაუქმება და მისი ორგანიზატორების ევაკუაცია გახდა საჭირო ძალადობრივი პროტესტის გამო. მიუხედავად საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ინტენსიური თანამშრომლობისა, მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას მისცეს დამნაშავეები პასუხისგებაში და დაიცვას ადამიანის უფლებები ყველასთვის. საქართველოს დედაქალაქ თბილისში პრაიდის ღონისძიება მას შემდეგ შეწყდა, რაც ულტრამემარჯვენეთა ათასობით მხარდამჭერი ტერიტორიაზე შეიჭრა და ცისარტყელას დროშები დაწვა. ხელისუფლებას თავდასხმის თანამონაწილეობაში ადანაშაულებენ. 2000-მდე anti-LGBT Q მომიტინგემ საქართველოს დედაქალაქ თბილისში პრაიდის ფესტივალი დაარბია. პოლიციას დაუპირისპირდა და ფესტივალის რეკვიზიტები გაანადგურა, მათ შორის ცისარტყელას დროშები და პლაკატები. ორგანიზატორები ხელისუფლებას დემონსტრანტებთან აქტიურ შეთანხმებაში ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ ღონისძიების ჩაშლა წინასწარ იყო დაგეგმილი. საქართველოს დედაქალაქ თბილისში საჭირო გახდა პრაიდის ფესტივალის მონაწილეთა ევაკუაცია და ღონისძიებების გაუქმება მას შემდეგ, რაც ასობით ულტრამემარჯვენე რუსეთთან დაკავშირებული მომიტინგე ძალადობრივად თავს დაესხა ადგილს. პოლიცია მომიტინგეების ძარცვასა და ნივთების დაწვას უმოქმედოდ ადევნებდა თვალს. ბუნებრივი ამ ყველაფერს უკვე მოყვა ოპოზიციის გამოხმაურება. ოპოზიციის ეჭვგარეშია, რომ ეს იყო კარგად ორგანიზებული ძალადობა. ჩვენ თუ ნახავთ გასული კვირების ამბებს, აქ არაერთხელ დადასტურდა, რომ სუსი არის უშუალოდ შემოქმედი ძვაქჩოთი ჟურნალისტებზე მოძალადის, მათ შორის პოლიტიკოსებზე თავდასხმის და რა თქმა უნდა მათ პოლიტიკოსები არ გამორიცხავენ და პირდაპირ ამბობენ, რომ სწორედ სუსის და შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ქვედანაყოფი იყო მობილიზებული იმისთვის, რომ თბილისი პრაიდის საკულმინაციო ივენთი, ასე ვთქვათ, დაერბიათ მოძალადე. ისინი ამბობენ, რომ მოროდიორების სახით, რომლებმაც გამაგრილებელი სასმელები და ალკოჰოლური სასმელები იოგამატებთან ერთად მოიპარეს, ჩვენ უყურებდით კოლექტივად ირაკლი კობახიძეს და ირაკლი ღარიბაშვილს. მადლობა გუგა. გუგა მაისურაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Ramul din ebitul de basacartolo, natos istoriul summit Vilniusi, hvala liet, uzdede kalaki politicuri moline bise epicentre gahteba. Umaglesi donis shehodraze, chtilo atlantikuri aliansis tsevrida, partneri kloqnebi natos gadzlierebis strategiasa da rusetis shekavebis gegmaze imsjeleben. Tavari tema Ukraina da Putinis omnia. Politikur kuluarebshi arsebobs gansakutrebuli molodinebi, rom omshi mqopi Ukraina natos tsevrobis gamartibebul pakets miigebs. Am fonze Cartolo, NATO-ul este Europa's gazdă, strulă, chamușoare buliat. Pilișii experți ebi de chelis clubis oponente ebi riedam boberom. Cartolul iată ne băsămit istuiz mămuză de belia, te istoriul își xodra, țuani cuvânistuiz. Didi albatobit imed gazdru ebi dăsul deba. Erti dre NATO-ul Vilniusis summit amde, molodine bze de saulete dat pilișii zura Petrosiani, cea gortoba, axla pirda pireterșii gismentura. Câte molodine bze saubari nandulat snelia, am istoriul summit ist intunza gargol. Ilat este molodine biucoi arse bobs de Ucraina sa da sa cartul ostam imarte bidașa guzleut cu atrom amori cu etnis. Șem tuași este molodine biar este mișul lomnat gans hoibuli rogor stfilișii a sebe da sa vleșu inaiden. Argatarit snobili rom ucrainis context este miuhedavat Ucraina ahla șuenze gat slept tu preț inaris natos gzazedak sau bariaris aram holotim azerom i se ebzuis rus agresor zda rusul ocupație sa aramet upro sau bariaris helis supremis politic urne bazerom elit șuenga gans hoibit aris alien apiot gamu hatuli da amit om expertul treiepși da politic urmosa zrebe. Pșiți ganța cucebit Hoandeli Trist în Naris, care gamocristalize buliazri rom, Didi Albatobit, Ucraina, Mirebs, Ahal Paket, NATO și Gați Eurienebis, Romel Sikneba, Gamart, Ivebul de Egret, Odebuli, Map, Izgareșe, Mirebuli Paket, Ol Șemtroși, Asetiaris, Moldindov, Nahot, Raikneba, Am Șemtroși, Ol Șemtroși, Guzileot, Quatrom, Hoal, NATO, Vilnius, Samidze, Ucraina, Ikneba, Armut Genili, Umagles Donezer, Ațima Snișnavstrom, Voldimir Zelenski, Sukuia, Ușanișnule, Ramdinime, Magali, Donișe, Hoedrag, sau Bariaris, Aram Holot, NATO, Generalul Divanzi are metem soplio liderevze. Srace, ceva sa cartolo sa amponze, zalie nișan dobliuie, ispactorom sa cartolo, aia am istoriul samidze, ariț armut genili, ara premier ministri, zara metem holdem hol, sagare uțrebis doneze, rați experte bisuis, ariț edgari gzavnili, miserom, Didi Albatobit, șoani cu hrnesu, se smolodini, NATO Vilnius summit, sa unda ihos, pesimistori, vine da nim șem tuașinom, raime tipis molodini, ar se vodes, șoani cu hrnesu, sa hali tipis fraketis, an dahmare, bis an tundat eurobis, a hali, xamcloius mirebis, mașina auțile blatigi, Ikneboda, mițul de ceasul ikneboda, Irakli Harebașuri, Tunsa, S.A.S. Araris, Rad, Experte, Sapi, Krebinevstrom, Didi Albatobit, S. Summit, Chuentuis, Samsu Harut, Imidgat, Rubit, Unda, Dasrul, Sotahnicin, NATO Vilnius Summit, Sin, Kanskate Bagaurcela, Shalo Papua Šuluma, Sakartolos Parlamentis Tamždumaremda, Amšun Troaši, Aris, Kamukotil, Jazritu, Raspi, Krop, Sakartolos Helis Pleba, Imaze, Rad, Muhteba, Hual, NATO Vilnius Summit, Šeuz Rebeli, Aliansis Mir, Sakartolos Uarkopa, Šida, Politikuri Gamart Lebitis, Er, Shalo Papua Šulda, Gulismovstrom, Titkozda, Isrom, Sakartolo Sakethi, Arikneba, Hual, Armut Genili, NATO Vilnius Summit, Indonezia, Rogor Sunday Hos, Armut Genili, Amhuala Peci, Shalo Papua Šulida, Kartulio Seba, Adana Šolips, Imusa Zrebeps, Romulus Titkos, Akalibeps, Kartulio Opozicija, Dasavle Čita, Rogor Čans, Parlamentis Tamžomares, Gansak, Utrebit, Mohta Gulze, Kajak Alasis, Polo Gans Hadeba, Isaris Estontis, Premier Ministris Interview, Radio Tavi Suplebastan, Sadacis Pida Pirambopsrom, Arar Sebops, Kartul Politica și Neba, Imisarom, Kahte Sakartolo. NATO se vrida, Macioris are șerat, tabat, sakartolos, heli suplibas, am gzisa, romelis, unda gaiaros, sakartolom, da, iamaze, am bobs, tabat, chueni premier, chueni parlamentist, tabat, jumare, șaul papua, șul imazelom, eseț aris, ședegi, imisarom, radicaluri opoziția, azia neps, chueni cu aris, intereseps, NATO și integrații, zgzaze. Შეუძლებელი ალიანსის მიერ საქართველოს უარყოფა შიდა პოლიტიკით გაამართლო. დაპირისპირებულ საგარეო პოლიტიკურ ინტერესებს შიდა რადიკალიზმთან ერთად ყოველთვის შეუძლია საქართველოს დემოკრატიული სისტემის პრობლემებზე არასწორი აღქმების შექმნა. მაგრამ ამ შემთხვევაში მსგავსი მიდგომა არა მიზეზი, არამედ საბაბი ხდება. სამწუხაროა, რომ აღმოსავლეთ ევროპის ზოგიერთი ქვეყანა, რომლებიც ერთ დროს საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების ყველაზე გულმხურალი მხარდამჭერი იყო, დღეს სკეპტიკოსად იქცა, მხოლოდ იმიტომ, რომ მათი პოლიტიკური პარტნიორი ძალა საქართველოში ოპოზიციაშია და არა ხელისუფლებაში. Estonetis premier ministris, სხვა მხრივ NATO-ს მყარი მოკავშირის, ბოლოდროინდელი კომენტარი ამ პრობლემის გაცნობიერების საშუალებას იძლევა. Მან ეჭვი შეიტანა, ცდილობს თუ არა საქართველო NATO-ში გაწევრიანებას. ყველაზე მოხსენებული წარმატებისა და პოლიტიკური ნაბიჯის ფონზე, თუ დავეყრდნობით ფაქტებს და არა აღქმებს, ეს კომენტარი სიმართლეს ძალიან დაშორებულია. ამ ისტორიულ გზაჯვარედინზე მხოლოდ განსხვავებული პოლიტიკური გემოვნების გამო NATO-სგან საქართველოს განცალკევება ისეთი შეცდომაა, რომელსაც მომავალი არ გვაპატიებს. Საქართველოს ნატოში წევრობა პარტიულ პოლიტიკაზე მაღლა უნდა იდგეს.
ეს არის უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილება. Მათ შორის ნატო შტაბინაში, სადაც ნატოს ხელმძღვანელობა იყო, პირდაპირ თქვა, რომ ეს უკვე ეხა დამოკიდებულია პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. დღესაც კი, როდესაც ესეთი პირდაპირი, ასე ვთქვათ, ომი მიმდინარეობს უკრაინაში, რუსეთის მხრიდან მაინც ნატოს ხელმძღვანელობას ყოველთვის აქვს ფრთხილი პოლიტიკა და ბუნებრივია, რომ საქართველოს დამოკიდებულებაში, სადაც სამწუხაროდ ასევე რუსეთის მხრიდან არის 20% ოკუპირებული, აქაც იქნებოდა და იქნება ფრთხილი პოლიტიკა. ეს არის ნატოს სამიტი, რომელზეც არ არის მიწვეული საქართველოს პრემიერ-მინისტრი და არ არის მიწვეული საქართველოს პრეზიდენტი, რაც თავისთავად მეუთითებს იმაზე, თუ რა სავალალო მდგომარეობაშია ჩავარდნილი საქართველოს საგარეო პოლიტიკა და ასევე სამწუხაროდ საქართველოს ატლანტიკური და ევროატლანტიკური ინტეგრაციის ბედი და სტატუსი. მეორე მხრივ, ჩვენ ნატოსგან ძალიან პირდაპირ ვისმენთ, რომ რეფორმები არ არის განხორციელებული, ის საჭირო და აუცილებელი რეფორმები, რომელიც უნდა განხორციელებულიყო ამ წლების განმავლობაში იმისათვის, რომ საქართველოს ჰქონოდა უფრო მეტი ევროატლანტიკური მომავალი, არ არის შესრულებული. იცით, რომ ბაიდენის ადმინისტრაციამ თქვა, რომ ბაიდენი მხარს უჭერს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას, საჭიროა რეფორმები. ასევე ნატოს გენერალურმა მდივანმა არაერთხელ თქვა, რომ ის ერგულია ბუხარესტის გადაწყვეტილების, რომ საქართველო და უკრაინა უნდა გახდეს ნატოს წევრები, მაგრამ მარტო უნდა გახდეს წევრები არ არის საკმარისი. იმისთვის, რომ საქართველო გახდეს ნატოს წევრი, ევროპელების ნებასთან ერთად საჭიროა ჩვენი ნება. ჩვენი ნება ნიშნავს იმ რეფორმების ჩატარებას, რომელსაც ჩვენგან პარტნიორები ითხოვენ. საქართველოს საკითხი ნატოს ვილნიუსის სამიტის ოფიციალურ დღის წესრიგში ჩასმული უკვე არის, თუმცა ამ შეხვედრას დაესწრება ილია დარჩიაშვილი, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი და არა ჩვენი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღალიბაშვილი, ვინაიდან ის არ ჩადის, როგორც ვიცით, ნატოს სამიტზე. გზავნილი კი ძალიან მკაცრი და ერთგვარი გაფრთხილება საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორისაგან უკვე მიიღო. ბაიდენის ადმინისტრაციის პოზიცია არის უცვლელი, რომ ის რჩება საქართველოს ერთგული პარტნიორი, თუმცა იმისთვის, რომ საქართველოს გზა ნატოსკენ სწრაფვისა გახდეს რეალური, ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ შესულდეს ის სასიცოცხლო რეფორმა, როგორც აღქმევს ამას ადმინისტრაცია, იმისთვის, რომ ეს გზა, როგორც თქვით, გახდეს რეალური. დღეს ექსპერტებს თბილისში განსაკუთრებით ახსენდებათ შარშანდელი ნატოს მადრიდის სამიტი, სადაც იყო ჩასული ირაკლი ღარიბაშვილი და ამ შემთხვევაში საქართველო მეტნაკლებად მაინც იყო წარმოდგენილი მაღალ დონეზე, თუმცა წლევანდელი ისტორიული სამიტი, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების ბედი ფაქტობრივად და გამოკვეთოს მომავალი, აი ამ შეხვედრაზე, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი არ ჩადის, ეს ამ ფაქტს საერთაშორისო ურთიერთობების ექსპერტები შემაშფოთებელს უწოდებენ. უკრაინა უკვე არის დე ფაქტო ნატოს წევრი. ნატოს ყველა წევრი სახელმწიფო უკრაინას უწევს სამხედრო, ფინანსურ, დიპლომატიურ, პოლიტიკურ დახმარებას და თუ კონკრეტულად რა სახელი დაერქმევა ამას, ალბათ მეორე ხარისხოვანია, ვინაიდან ყველაფერ კონკრეტულ სასაც უკრაინა ითხოვს, უკრაინა დღეს იღებს. ხოლო ფორმალური წევრობა დადგება უახლოეს ხანებში და როგორც ითქვა, მაშინვე როცა ეს რუსეთის სამხედრო აგრესია დასრულდება. საქართველოს შემთხვევაში სამწუხარო წინსვლას ჩვენ არ ველით და ყველას კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ ეს იქნება არა ჩავარდნა ამ ხელისუფლების, არა ის, რომ მათ რაღაცას ვერ მიაღწიეს, არამედ ზუსტად ის, რომ მიაღწია ივანიშვილმა იმას, რაც უნდა. საქართველოს ნატოსთან ინტეგრაცია არ არის ამ ხელისუფლების ინტერესებში, არ არის ის მანდატი, რომელსაც ის ემსახურება და სამწუხაროდ ამ ხრივ ჩვენ წინსვლას არ ნაველებ. იმდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ნებისმიერი ტიპის მხარდაჭერა, ნებისმიერი ტიპის გაფართოვებული პაკეტი, პოლიტიკური გზავნილი, რომ რა ვიცი, ვერც კი წარმოვიდგენი ვერასდროს, რომ ვილნიუსში ჩვენს ერთ-ერთ ყველაზე უფრო დიდ მეგობარ ქვეყანას ჩატარდებოდა სამიტი, სადაც პრინციპში ჩვენი რეგიონის უსაფრთხოების საკითხი არის დღის წესრიგის მთავარი თემა. მტერი, რომელიც ჩვენი ქვეყნის ოკუპანტია, მათ შორის არის განხილვის მთავარი თემა და საქართველო რატომღაც თვლის, რომ ეს არ არის სამიტი მის შესახებ. უკრაინა, საქართველო, მოლდოვა, ეს სამი მიმართულების მოლოდინი არსებობს ახლა ნატოს ვილნიუსის სამიტზე. ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. სამიტი კი, როგორც ვიცით, უკვე ხვალ დაიწყება, სადაც მსოფლიო ლიდერები შეიკრიბებიან ლიეტუვის დედაქალაქში. მადლობა ზურაე, ზურა პეტროსიანი იყო. გაყალბდა თუ არა საარჩევნო კოდექსზე ვეტოს დაძლევის პროცედურა. ოპოზიცია კენჭისყრის შედეგების გაბათილებას და ხელახლა ჩატარებას ითხოვს. ვეტოს დაძლევის შესაძლო გაყალბებაზე პარლამენტისაგან დეტალურ ინფორმაციას ითხოვს თავად სალომე ზურაბიშვილიც და როგორია ქართული ოცნების პასუხი. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, გისმენთ ნატალი.
Manamde getqvit tu ras ambobën martveli gundis oponentebi opozitsiis ganxadebit im shemtkhvesh tu dadasturdeba kartuli otsnebis mier chatarebuli manipulatsia ramdenime dghis tin sxdomata darbashi da umravlesobis mier kenchisqris gaqalbeba martveli partia vertset shemtkhveshi ver gaekceva politikur pasukhismgeblobas opozitsiashi pirdapir ambobën rom tu damtkitsdeba es umdzimesi fakti es imas nishnavs rom dghes akanondeblo organoshi kanondeblebi aram kholdu khshat arghveven parlamentis reglamentis aramet pirdapish chadian danashaus da aset vitarebashi dazleuli veto chaitvleba ara legitimurat opozitsiashi moitkhoven rom es sakitkhi iknes shestsavlili ambobën rom autslebelia shemutsmdes vin iqo im dghes sxdomata darbashi ushvald romeli deputati igebda monatsileobas kenchisqiris protsesshi tumtsa kartuli otsneba amimartulebit aranairi nabijis gadadgmas arapirebs opozitsia misits ki ganatskhada rom qolze martivi gamosavali ikneba gabatildes kenchisqris shedegebi da khelakhla chatardes kenchisqra am sakitkhze umravlesobis tsevrebi dghes imasats ki ambobnen titkos oponentebs ragatseebi moelandat ganzakutrebuli tsinizmit iqo dghes gamurcheuli gura macharashvili ghiat prorusi deputati da kidev ra reaktsia khonda umravlesobis am deputats oponentebis umdzmes braldebebze tken shegizliat akhla moisminot opozitsiis განცხადებები გასაგებია, მათ უელანდებათ უნდა მოხდეს უბედურება საქართველოში, გაითი, უნდა გათიშო ყველაფერი, უნდა გააუქმო ყველაფერი, გააბათილო, დაანგრიო და ასე შემდგომ. ნეგატივია მათი დღის წესრიგი სამწუხარო. მაგრამ რაც შეეხება კონკრეტულად ამ მეტოდს დაძლევას, ეს მოხდა აბსოლუტურად პროცედურების დაცვით. 78 დეპუტატი იმყოფებოდა იმ მომენტში დარბაში და ყველამ თავისით მიეჭირა თითი მწვანე ღვაწ იღებთ პასუხისმგებლობას ამაზე. Zogs da azales es da ese mi ravi ega amutsi zogma shele pasta miado titis magivrat da shele ba reglamentis dargveva aris mer tu gadaval tsvamukhlebze nakhalt ro gaqalbeba aris anashauli zogadat amitom ერთი გამოსავალი აქვს ქართულ ოცნებას რომ რაღაცა მიზეზით ფათილად გამოაცადოს კენჭისყრის შედეგები შესაძლებელია ესეთ რამე და თავიდან დადგეს ეს საკითხი კენჭისყრაზე ყველაზე მარტივი გამოსავალი ამ საკითხს არის ფათილობა კიცებულება რა ჭირდება კახიშვილი თავად ამბობს არ ყოფილიყო სლომაზეო და კიდე რამდენიმე ადამიანი და რა ვიცი ჭირდება ეხა ამაზე რო საგამოძიებო კომისია შექმნათ კიდე კომიკური სიტუაცია იქნება მართლა რომ პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის სახებ პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისია ის შეიძლება მე არ ვარ შორს იმოსაზრების გარდა მოცემულ შესაძლოა ძალიან ძიმე რეგლამენტის დარღვევით მიიღო ეს გადაწყვეტილება იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში არაერთხელ გვაჩვენა ამ მოწვევის პარლამენტის თავმჯდომარემ და უმრავლესობის წარმომადგენლებმა რომ ისინი მზად არიან ძალიან უხეშად დაარღვევენ კანონი და როგორც ჩანს ეს არის ხელისუფლების ყველა შტოს ძალიან კაფიო გზავნილი რომ თავარია პარტიული ამოცანები, კერძო ინტერესები და სახელმწიფოს გაუქმება ნებისმიერ დროს შეუძლია. იგივე ვნახეთ, შესაძლოა იგივე ვნახეთ ჩვენ პარლამენტში, თუმცა არა მხოლოდ ვეტოს დაძლევის დროს, არამედ იგივე საგამოძიებო კომისიების შექმნის დროს. ქართული ოცნება პირდაპირ ხელის გადაგრეხვის პრინციპით ცდილობდა საკუთარი გადაწყვეტილებების გატანას. ახლა ვხედავთ რომ გადავიდნენ დეპუტატების ხმების ქურდობაზე და პირდაპირ და დაუფარავ კანონ დარღვევაში ზე მაშინ როდესაც დეპუტატების არმყოფი დეპუტატების ხმებით ცდილობენ რომ გაიტანონ კანონ პროექტი. ეს არის ცალსახა დარღვევა. გასული არის ეს ხელისუფლება სამართლებრივი და კონსტიტუციური ჩარჩოდან და ამის დადასტურება იყო ვეტოს დაძლევის ეპიზოდი. პარლამენტში დიგარეშე სესიის ხდომაზე ერთი კვირის წინ დაძლიეს ფორმალურად პრეზიდენტის ვეტო უმრავლესობის წევრებმა 78-მა დეპუტატმა დაუჭირა მხარი ფორმალურად პრეზიდენტის ვეტოს დაძლევას და შედეგად კანონში შევიდა ცვლილებების საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით, თუმცა კენჭისყრის დასრულების შემდეგ მაშინვე გამოითქვა ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ ამ რაოდენობით დეპუტაცია არ იყო წარმოდგენილი დარბაში. ოპონენტებმა მაშინვე განაცხადეს, რომ კონკრეტულმა დეპუტატ ქართული ოცნებიდან სხვა დეპუტატების მაგივრად მიაჭირეს თითი მწვანე ღილაკს. ახლა ოპონენტები ითხოვენ, რომ ეს საკითხი იქნას შესწავლილი, თუმცა როგორც ნახეთ, ქართული ოცნება უარზეა.
Badlobanat Ali Jahutashvili parlamentidan saubrobda pirdapir eterši. Tbilisis shemdeg ukve Kutaisi, rusuli aviakompania Red Wings-i dgeidan Moskovi Kutaisis mimartulebit pirdapir prenebs iqebs. Ukrainisa da Amerikis mier sanktsirebul kompanias okupirebuli Abkhazetis regioni ofitsialur saidze damoukidebel sakhmtsipot qavs mititebuli. Reis Kutaisis saertashorso aeroportshi samokhalko aktivistebi da opozitsia daxteba. Irakli Vachi Beradze chagvartoba pirdapir eterši. Irakli Romel Sadze elodebian rusuli aviakompaniis reis Moskovidan. 23 საათი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი ეს ის დრო დაადგილია როცა ქუთაისის აეროპორტში რუსეთიდან მორიგი რეისი მორიგ აეროპორტში დაეშვება როგორც ცნობილია აღნიშნული ავიაკომპანია აფხაზეთის რეგიონს როგორც ცალკე სახელმწიფოს ისე აღიარებს ამერიკისა და უკრაინის მიერ კი ეს კომპანია სანქცირებულია სამოქალაქო საზოგადოება და ოპოზიცია გეგმავს რომ რუსული ავიაკომპანიის რეისი ისინი პროტესტით შეხვდნენ მათი თქმით აღნიშნული საკითხი ცდება ეკონომიკურ და ტურისტულ საკითხებს და პირდაპირ უკავშირდება ოკუპანტ ქვეყანასთან ხელისუფლების მიერ ღიად თანამშრომლობას, რაც საფრთხეს უქმნის ქვეყნის ევროინტეგრაციას. Არასამთავრობო სექტორი და ოპოზიცია გეგმავს, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტთან დღეს საღამოს 24 საათზე შეიკრიბონ. Kutaisis aeroportchi regularuli prenebis shesrulebas iqebs rusuli aviakompania, romelis Evropis kveqnebis mier sanktsirebulta siashi ari, garda amisa mas tavis saitze Abkhazeti rogorc tsalke damoukidebeli sakhmtsipo qavs aghiarebuli da mimachnia rom es aris kanonis okupatsiis shesakheb kanonis dargveva, tavrobis da kartveli khalkhis pozitsia didikhania gaiqo da chven vitsit vin ari mteri da garda imisa rom tsotsavi okupatsia kveqanashi tsotsavi Anexia mimbinarobs qovldghiurat. Pirveli frena shesruldeba Kutaisi Moskovidan. Manamde tsipo es frenebi dagegmili, magram kompania ver akherkhevda logistikuri problemebis gamo. Gavsi gadaqvetlebebi da terroristul sakhmtsiposdan tanamshromloba upro dizians moutans chvens sakhmtsipos da titeul chvendagas vidre tundats ragats moklevadiani ekonomikuri tsarmateba. Ase ro mishvelovania dghevandeli aktsia, mishvelovania zogadat rogots politikotsebs aseve samokhalako aktivistebs am sakitan dakavshirebi kondes tsori pozitsia. Ara marto diskomfort sheukhvit eduari moraluri tsmekhi ikhneba im adamianebs shomlebis aiam sakmis ushvalo monatsilebi da organizatorebi aran aramet es ikhneba eduari signali dasavletistvis chveni dasavleli partnerebistvis zogadat sazogadoebis qvelaphenistvis rom kartuli kartveli khalkis kartveli eri saito gadaqvetileba ar aris egambavi chven absolutat sva pozitsiaze vart amdo chveni khelshubleba absolutat sva kolaboratsiul kavshershi imqopeba ukve titkvis damartsqebul rusets როგორც უკვე აღნიშნეს, რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ რუსული ავიაკომპანია ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დღეს პირველ რეისს შეასრულებს. Მადლობა, ირაკლი ვაჩი ბერაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან. სისხლიანი გარჩევა კასპში, სოფელ თელიანში, მამაკაცებს შორის დაწყებული კონფლიქტი ქსროლი და ორი ადამიანის დაჭრი დასრულდა. მთავარი არხის ინფორმაციით, საავადმყოფოში მხოლოდ ერთი დაჭრილი შეიყვანეს, მას ჭრილობები ბარძაყისა და გულმკერდის არეში აქვს, მეორეს კი ტყვია ფეხში აქვს მოხვედრილი და სახლის პირობებში მკურნალობს. ადგილობრივები სისხლიან გარჩევაზე არ საუბრობენ, იმის მიუხედავად, რომ დანაშაული დღისით სოფლის ცენტრში მოხდა. ჩვენი ინფორმაციით დაჭრილები თელიანის მცხოვრებლები არიან, მათ კონფლიქტი სუფრაზე კასპელებთან მოუხდათ. დანაშაულში მონაწილე პირებს შინაგან საქმე და სამინისტრო მთელი რეგიონის მასშტაბით ეძებდა, ცოტა ხნის წინ კი სამინისტროში განაცხადეს, რომ ერთი პირი დააკავეს. გამოძიება კი ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების და იარაღის უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით მიმდინარეობს. საგამოძიებო მოქმედებებს დანაშაულის დაფარვაში მხილებული პოლიციის მაღალჩინოსანი გიორგი ბეგლარაშვილი ხელმძღვანელობდა. ბეგლარაშვილი ის პოლიციელია, ვისი თანდასწრებითაც მთავარის გადამღებ ჯგუფს ოცნების მოძალადე აქტივისტები ფიზიკურად გაუსწორდნენ და დაუზიანეს აპარატურა, თუმცა მან დანაშაული დაფარა. ხო, მოგიკითხეთ, ხო ხართ, კარგად. თქვენ როგორ ხართ, კიდე აპირებთ დანაშაულის დაფარვას? დააკავეთ თუ არა? ის პირები რომელმაც ცეცხლი გახსნეს და შემთხვევის ადგილი არ არის შესაძლებელი. რატო არ არის შემთხვევის ადგილი შესაძლებამისად დაცული? რატო? მოქმედებები და ვერკვევით. Bodis mogixdit. Damatebi tu rame informatsia gainteresebt mimartet shinaga sakmeta saministros press centrs. Mimdinareobs gamodzieba. Reidebi mimdinareobs. Nishnas ru arakal dakavabuli? Vimes ezebt? კასპში მომხდარ დანაშაულს უკავშირდება? ვინმეს? საგამოძიებო მოქმედებების ფარგლებში არის? ერთადერთი. ანუ გითხარით, რატო აყოვნებთ ადამიანებს? ეჭვიტანის ვეძებთ. კასპში მომხდარ ამბავს უკავშირდება? ეჭვიტანის ვეძებთ.
Araperi argamigi absolut bakhshi viqavi da bagidan gamovedi a eseve ro ro gavige ro sastrapo iqo da vigatsa dacere sofelsiao isits ki tkvi ro chemi shvilebi arariyan aka tbilisi arian metkitori albat gaigebdren bichebi da metsodineboda zoblemma tkve sikitim khrisa ro sastrapo iqo da vigatsa dacere sofelsiao politsiats iqo da sastrapots iqo Am drum de arorian pasuhis gebași micemuli pirebi, vin ciudmet iuni, sahamci pe universitet, ci Lukašvili dezgaus, ordenahal gazdas, dazalebuli statusi mienici, atunci sahmes msloba agar mogoli, am temaze Lukašvili dezgres sahal hodam tolis, zarmu madgenal suhteba. Imedimaks, tasulis gamut paroș, ochtuia se sahal hodam tolis, echina gamut dinarero, esete situația pirola dararis, ceauahișulis universitet, ci uco, mesamet, teba ce mi informații, da, acam de acopila arana irigan schadeba, ca tebuli misim frigan art, ce geo, te clara, e subrod, istru, mokoleva mu dinareo, da, mi vedi rom, mokoleva și mokoleva mu arode, ce mi-a stupat, vali mu vihado. Student Ebi, Ahari Hunen, uic Luka Zeidzalades, ceauahișulis universitet, ci sini arian, ozdat, lamde, birovne, bebi, romle, vizarian, cartuli, ozdat, bebi, dan, martule, bi. Da, ისინი ძალა დობენ სტუდენტებზე, რომელსაც სურს თავისუფალი სიტყვა. Ამ ეტაპისთვის ლუკა მხოლოდ დაზარალებული სტატუსით არის აღნიშნულ საქმეში და ის მოძალადეები ყოველდღიურად დასეირნობენ და ყოველდღიურად შეუძლიათ მათ ისევ იძალადონ. Ძალიან კარგი იქნება, რომ შევქმნით ბატონი ლევანი და პირდაპირ მივაწოდოთ მას ინფორმაცია, რომ აღარ მოხდეს შემდგომში სტუდენტებზე ძალადობა. Ucrainii თავდაცვის ძალები Melitopolisa და Berdianskis მიმართულებით წინ მიიწევენ. Რუსული ძალები ბომბავდნენ უკრაინელების პოზიციებს ავიაციისა და არტილერიის გამოყენებით, თუმცა უკრაინელმა ჯარისკაცებმა თავდასხმები მოიგერიეს. Რუსებმა საჰაერო დარტყმა მიაყენეს ჩერნოგოვის, ხარკოვისა და კისლოვკის რეგიონებს ნარტყოფთხენებიდან და არტილერიიდან ცეცხლი გაუხსნეს დონეცკის, ლუგანსკის, სუმის, ჩერნოგოვისა და ხარკოვის ოლქების დასახლებულ პუნქტებს. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, მთავარი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.